ხორხელია საჯარიმო შეიძლება აქ დარტყმა გაიწორა რამდენჯერმე ხორხემა დაარტყა და კუპატაძემ მოახერხა და მოიგერია ბურთი ხორხელის დარტყმის შემდეგ ალბათ უკეთ თამაში შეეძლო წყატობოთა მე-13 ნომერს თუმცა მაინც მოახერხა ბურთის კარის მართულებით გაშვება და ყურადღებით უნდა იყვნენ იბერიას მცველები ვინაიდან აქაც აშკარა იყო შეცდომა მათი მხრიდან აქ დარტყმა ვნახოთ საკმაოდ სახიფათო და კოხრეიძის დარტყმის შემდეგ ცდება ბურთი კარს ჩიხლაძე მისი ჩაწოდება საჯარიმოში პატაკაცურზე გაუშვა ბურთი ითამაშა ბურთზე მეოთხე ნომერმა იქ ყურადღებით რომ ყოფილიყვნენ წყალტუბოთა შემტევები შეიძლებოდა ამ ეპიზოდში ხიფათის მოტანა თუმცა შემდეგ უფრო მეტად სახიფათო აღმოჩნდა თედო კიკაბიძის დარტყმა აქვს შანსი აქ წყალტუბოს ანგურალს ფანცულაია მეკარესთან პირისპირ დარტყმა და ანგარიში გაიხსნა ლაზარე კუპატაძის ძალიან ლამაზი გოლი გაუტანა გიორგი ფანცულაიამ აი ეს არის გამოცდილება და საშემსრულებლო ოსტატობა რომელიც შემოგთავაზა ახლა 24 ნომერმა მიიღო ძალიან კარგი შანსი და ძალიან კარგადაც ითამაშა ბრავო აქ გიორგი ფანცულაიას და ბრავო წყალტუბოს სამგურალს ასე უნდა შევაქოთ დემურ ჩიხლაძე რომელმაც ძალიან კარგი პასი გააკეთა იქ თითქოს დაუცვა ზონაში საინტერესო იყო თუ არა თამაშგარეთ მდგომარეობა ამ რაკურსით შანს რომ არანაირი თამაშგარეთ მდგომარეობა არ იყო იქ თითქოს წინ იყო აქ იაკვა კოხრეიძე კარგი გათამაშება ნონიკაშვილი კარგად თამაშობს დარტყმა და რა გოლი გაიტანა აქ შოთა ნონიკაშვილმა ბრავო იბერიას მეხუთე ნომერს ეს გოლი ძალიან ბევრჯერ უნდა ვნახოთ იდეალური კომბინაცია რომელიც გაათამაშა იბერიამ და ჩვენ საუბრობდით პირველ ნახევარში იმაზე რომ შოთა ნონიკაშვილს ძალიან კარგი სეზონი აქვს და ძალიან შედეგიანია მეხუთე ნომერი და ეს რა გოლი გაიტანა მეხუთე ნომერმა ბრავო ბრავო აქ იბერიას ახალგაზრდა ნახევარმცველს რომელმაც იდეალურად დაარტყა პირდაპირ ცხრიანში გაუშვა ბურთი მაღალი ბურთი გაუშვა და სახიფათო მომენტი ვნახოთ აქ ჰქონდა შანსი წყალტუბოს სამგურას კურიოზულ გოლთან იყო ძალიან ახლოს იბერია იქ მცირე შეხება იყო თუ არ ცდები აგიაკვას მხრიდან და ძელს მოხვდა ბურთი პირდაპირ აქ მიუთითა ჩიხლაძეს რომ ჩაატოდო საჯარიმო ჩაატოდა ძალიან კარგად და რა გოლი გაიტანა აქ დემურ ჩიხლაძემ ძალიან შორი მანძილიდან პირდაპირ კარში გაუშვა ბურთი და ლაზარე კუპატაძეს ძალიან ლამაზი გოლი გაუტანა პირველ ტაიმში სადა რამდენჯერმე ჩიხლაძემ რომ შორიდან გაიტანა და კი პირდაპირ სტანდარტიდან კუპატაძეს შეცდომა რა თქმა უნდა ხაზგასასმელია მაგრამ დემურ ჩიხლაძეს ეს დარტყმული არ უნდა დაგვაუწყდეს ჩაწოდება და ამ ბურთზე ითამაშა აქ ბალაკამ თუმცა ვერ მოახერხა ზუსტად კარის მართულებით ამ ბურთის გაგზავნა გადაცდა კომპენსირებულ დროს და აძლევს ჯერჯერობით თამაშის საშუალებას ბაკუნინუა ბურთზე პირველი იბერიას ფეხბურთელია მარკოვინა და აქ გადარჩა წავტობოს სამგურალი